სამოდელო სააგენტო ნიკიტა მოდელსის მოდელების ნაწილი უკვე საქართველოშია. ისინი ორ უკრაინელ დიზაინერთან ერთად თბილისში გუშინ საღამოს ჩამოფრინდნენ. დღეს საღამოს 8 საათზე ევროპის პარკში მათი კოლექციის ჩვენება გაიმართება, სადაც მონაწილეობას ქართველი მოდელებიც მიიღებენ. მზადება დღევანდელი ჩვენებისათვის უკვე დაიწყო. მოდელებმა ქართულ პოდიუმზე უკვე გაიარეს. დღეს საღამოს ევროპის პარკში სამი კოლექცია იქნება ნაჩვენები: საღამოს კაბები და საცურაო კოსტიუმები. Понравилось, я всего второй день. საქართველოში პირველად ვარ, ძალიან მომწონს აქაურობა. ძალიან სტუმართმოყვარე ხალხია. მომეწონა თქვენი ქალაქის განათება, ღამის თბილისი ძალიან ლამაზია. ვფიქრობ, რომ ჩვენი სააგენტო ამ ქვეყანაში გაამართლებს. ძალიან ლამაზი გოგოები არიან, მაგრამ ვთვლი რომ ქართველი გოგოები არ ჩამოუვარდება უკრაინელებს. ყველას ლამაზი ტანი აქვს. ჯერჯერობით არ მინახავს კოლექცია, ეხლა მივდივარ ეს სასტუმროში შერატონში და ვნახავთ.